ქართულ ოცნებაში შემავალ პარტიებს ჯარიმის გადახდის ვადა ამოეწურათ. 7 პოლიტიკურ სუბიექტს კონტროლის პალატამ ჯამში 2.383.017 ლარის გადახდა დააკისრა. საქალაქო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ძალაში დატოვა სააპელეციო სასამართლომაც. უკვე ცნობილია, რომ კოალიციის წევრები თანხის გადახდას არ აპირებენ. პარტიები ჯარიმას უკანონოდ მიიჩნევენ და დასცენენ, რომ გადასახდელი თანხის რაოდენობაც არ გააჩნიათ. შეგახსენებთ, რომ კონტროლის პალატის ოქმის მიხედვით მოგელაძის სამსახურმა შეპესე მენეჯმენტ სერვისის მიერ ქართული ოცნების რეგიონული ოფისების გარემონტება უკანონო შემოწირულობად მიიჩნია. საქმე გადაეგზავნება ახსრულების ეროვნულ ბიუროს, რომელიც სავარაუდოდ მისცემს ერთი კვირის ვადას კიდევ ნებაყოფილობითი ახსრულებისთვის, შემდეგ შეუდგება ალბათ იძულებით ახსრულების პროცედურების განხორციელებას, აღწერს ქონებას, თუ აქვთ დააყადაღებს ანგარიშებს და სხვა ქონებას, თუ აქვთ პარტიებს ესეთი, შემდგომში მოაწყობს იძულებით აუქციონებს და ასე შემდეგ.